მოგესალმებით მეგობრებო, ისევ და ისევ Case Planet-ზე ვართ. პრომო კოდი იქნება ყოველწილად აღწერაში ზერონო არის პრომო კოდი და დეპოზიტზე შეგიძლიათ გამოიყენოთ აი აქ ზერონო. როდესაც გამოიყენებთ, დაგერცხავთ 10%, დეპოზიტზეც აგერ შეგიძლიათ, აი სიტყვაზე ერთი 50 დოლარი რო ჩავრიცხოთ, მოგვცემს, გეტყვით ეხლა რამდენს. მაცადეთ ერთი წამი. დაალეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, Case Planet-ზე ვართ. სიტყვაზე 50 დოლარზე გვაძლევს 5 დოლარს ზემოდან, რა თქმა უნდა, 4 ფრენზი კეის და 6 უფასო კეისს. ხო. მოკლედ, რევარდებში მერე შეგიძლიათ აი ეს რაღაცები გახსნათ ჩვეულებრივად, ქულებს მოგცემთ, 7 დღის მერე უფრო მეტს მოგცემთ, ეს უფასო კეისებიც ჩვეულებრივად შეგიძლიათ გახსნათ, ამ ქულებითაც შეგიძლიათ გათამაშების ბილეთები იყიდოთ ან ფულში გადაცვალოთ და სკინებიც ძალიან ჩვეულებრივად გამოდის. აჰა, ონზევე უკვე მოდის და ამ გამოვიტან ამ სკინს, მაგრამ არ მინდა. უბრალოდ რო იცოდეთ, ჩვეულებრივად გამოდის აქედან სკინები. კარგი, 13,000 დოლარი გვაქვს წინა ვიდეოში მოგებული და ეხლა ნახეთ რა ხდება. მოდი გავაკეთოთ battle, create battle. აქ ყოფილა კომენტარებში დამიწერეს, რომ crazy bets რო ვაკეთებ, მარტო ბოლო მოგებულ кейსში, ბოლოსაც მოიგებ, ბოლო кейსსაც იქნება, მანდ რასაც მოიგებ, მაგით ანგარიშებს მაგით. ასე რომ crazy, მოდი ვთქვათ, რომ დებილობაა. და მოდი გავაკეთოთ ჩვეულებრივი ორი ორზე, მოუდი. დავაი. მინიმალური იყოს, მოდი 10 დოლარიანი და მაქსიმალური იყოს 400 დოლარიანი, რაც არის ეგ. კაი. დავაი ეს ჩავსვათ. ეს არეულადაა და ჩვენც არეულად ჩავსვათ. ეს, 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 ელიტა აუცილებლად. ეს და ეს. კაი, ეს მოვაშოროთ, მოდი და ეს ჩავსვათ. 637 დოლარის ბეთლი გამოგვივიდა, ფრივეიძე დავაყენოთ აუცილებლად. აქ ბოტები ჩავსვათ, ლიფ რა არის? ხო, ეს ჩვეულებრივი არის. აქ ჩვეულებრივად ბოტები, რა თქმა უნდა, აქაც და აქაც. Close and save. დავაი, წავიდა. აქ დავაჭიროთ რაღაცა და მერე ირთვება, ხო? აჰა, დავიწყო. დავაი, ეხლა დღეს უნდა ავიდეთ სადღაც ხუთზე მაინც რა, როგორც გამოგვივა. აი, ჩვენ მოგება გვინდა უბრალოდ. რაც შეიძლება კაი რაღაცები დაგვიგდოს. აი, ვაუ, გააკეთე ერთი, აი ესე, ვაუ, ჩვენსკენ ოღონდ. აი, იქით გააკეთა თითქმის. კაროჩე, გვიგებენ ჯერჯერობით, მაგრამ ბევრი კეისი გვაქვს ჩადებული და არეულად თან, აი ძალიან დამიგდო. მაგრამ ვაუ რატო არ გააკეთა? თუ აქ არ აკეთებს ვაუს, ხალხო. მიგებ? 300 აქეთ? ო, არა, ვაგებ, ბიჭო, აქეთ რაღაცები დაუყრიეთ ამას და მე არ შემიჩნევია. ამას 290 აქ, ამას 297, მე 390, ამას 93. აჰა, ეხლა წესით წინ წავალ ცოტა, 400 252. კაროჩე, ვერ წავედი წინ ამის და აი ეხლა წავედით. აი ეხლა უკვე წინ ვართ. და ბოლო კეისია. არ გაგიждე. არ გაგიждე მეთქი, აქ გაგიждე მაინც და მაინც. მაგრამ მოვიგე, ხო? მოვიგე. ავედი, 600 დოლარი მომიგია ხალხო, მეტი კი არა. ამისი დედავატი. მეთქი მეც მოვიგებდი. კაი, ჩავიდეთ დაბლა ყველაზე, ის 400 დოლარი. მოდი ჯერ აი ეს ვნახოთ რა არის, სამი ცალი გავხსნათ. ვაუ! ვა, არ იყო ვაუ. კაი, ეს კეისი არ ივარგა ამ კეისმა. მოდი მაშინ გავხსნათ 400 დოლარიანი ფეიდი ორი. ბანძი ფეიდე, ბიჭო, ვაუ! ვაუ, არ არის? კაი, ელიტა რა, ოთხი ცალი. ვაუ! ეგრე რა, აი 250-ზე მერე აგდებს რა, როგორც მივხვდი ეხა. წეღან 200 რაღაცაზე არ დააგდე, ხო 250-ზე ქნა. აბა ეს ვნახოთ სამი. ცუდია. კაროჩე, ჩვენ გვინდა ვაუ, რო გააკეთოს. კაროჩე, ეს წეღან ვერ ჩავსვი და მოდი ოთხი ცალი აბა სწრაფზე გავუშვათ. არაფერს არ აგდებს ეს, 1700 დოლარი კიდე გვაქვს. მოდი ეხა აქ ვნახოთ ჩვენ აი ეს Tiger რაღაცა, ესე სწრაფი გავუშვათ. ო, ეს რაღაც სხვა სკინი მეგონა და სხვა. ერთიც. ერთიც. აჰა. 154-ზე ქნა. ფასთან მიმართებაშია სავარაუდოდ რა. ალბათ ფასთან მიმართებაშია რაც ხა. აბა ეს არ გაგვიხსნია, ოთხი ცალი ესეც გავხსნათ. არაფერი. და რა გავხსნათ ეხლა ჩვენ აქეთ რამე, მოდი. აი ეს ვალი არ გაგვიხსნია და ოთხი ცალი ესეც გავხსნათ, მოდი. აბა სამი არა ორი მოგვდის. არა ორიც არ მოგვდის, მამე. აი ერთი. და კაკრას გამოგვივა აი ეს. რა ხდება ძმა? არ მინდა ამის გატანა ეხლა მე და შემიჭამეთ ვინი ეხლა რა. გასაგებია, accept trade offer, აჰა, trade offer-საც დავეთანხმოთ, მოდი ჯანდაბას. გამოგვიგზავნეს, როგორც ხედავთ. აქ დავეთანხმებით და გავიტანთ. მადლობა. კარგი, ჩვენ ეხლა ისევ 3000 დოლარი გვაქვს. მოდი, ქვემოთ ეხლა ძვირიანი ქეისი. აი ეს არ გამიხსნია რა არის. ოთხი ცალი. განა. კარგია. ისევ ქვევით ელიტა ოთხი ცალი. ვაუ! კარგია. შემდეგი, ისევ დაბლიდან. ლოტოსი, ოთხი ცალი. არ გამოგვივიდა აქ არაფერი. აბა თემფლი. ვაუ! კარგი ხარ. ცუდი ხარ. ვაუ! ცუდი ხარ. კაი, ეს ისევ გავყიდეთ და აი ხა ნახეთ რას ვაკეთებთ. გვაქვს 3400 დოლარი. ჩვენ უნდა დავპროფიტდეთ რაღაც პონტში, ყველა პონტში 400 დოლარიან ქეისში. აი აქ. ოთხი ცალი, სწრაფი და წავიდა. ვაუ! 2000 დოლარი ღირს ბიჭო ეს? ოთხზე ავედით, აბა ერთიც. აქ როგორ არ იყო პროფიტი ბიჭო? გავგიჟდები ბიჭო, პროფიტს როგორ ვერ ვაკეთებ 1600 დოლარში. ვაუ! აბა რა, ეგრე რა. მაგრამ ეს პატარა პროფიტი იყო, ბანძი რაღაცები დააგდოს. ვაუ! ერთი ეს დააღდე. 3000 დოლარი ბიჭო! მოიცა, ეგრე დაბალ იმაზე ვიყავით? რა დავაგდე 3000-იანი ხალხო? ნუ ჯამში მამეთო, მეც მაგარია. არაფერს არ მიგდებს ბიჭო. ვაუ! ესე იაფი ეს? ისევ 3000 დოლარზე ვართ. ერთი კაი ვაუ გვინდა. კაროჩე, ბათერფლაი დააგდე. ბათერფლაი ცოცხალი თავით არ აგდებს. აუ, გავითავდა ფული. კარგი მეგობრებო, აღარ წავაგებ ამასაც, შემდეგ ვიდეოსთვის დავიტოვებ, დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგეცვათ 10%. დღეს დაგემშვიდობებით და მომავალ ვიდეომდე. ფრენზი ქეისებს რაღაცებს გაძლევ დეპოზიტზე 1000 რაღაცას. კარგად იყავით.